მოგესალმებით. შეგვეწიოს უფალი, მამა, ძე, სული წმინდა და დიდება უფალს და მადლობა უფალს ყველაფრისთვის. პლანეტარული მასშტაბის ომი. ეხლა ვეს მეგობრებო, მოვაწყობ სამლოცველოს, ლოცვებით ვიწავიკითხოთ, გვადიდოთ უფალი. ყველამ გავიგეთ, რომ დაპატრონებულია უზნეობა, უნამუსობა, ყველაფერი უზერას იწყება. ხო და ლოცვით რო აღარ დაგვიდგა, დიდხანს ვიყვეთ აყოლილი? წუწუნს, დიდხანს. მადლობა უფალო ყველაფრისთვის. მადლობა უფალო ყველაფრისთვის. დიდება უფალს. კარგით, ლოცვებს წავიკითხავ. ეს თუ გამოაჩენს ჩვენში ერთმანეთში ნდობას, კაცებო, მარხვის დრო გვაქვს. სარკეები დამანტვრევია ყველასთვის, ღმერთო და ჩემი თავისთვის დამანტვრევია ერთი სარკეები. ხანდახან რო ცოდავ და მაინც რო ვიყურები. რა ოხრობა მინდა სარკეში. ღმერთი არა მყავს, რომელიც პატრონობს. მაპატიე მეც ღმერთო და ყველას გვაპატიე უფალო. ყველას გვაპატიე ღმერთო. უფალო იესო, სიყვარულო ჩემო, ქრისტე ძეო ღვთისაო. უფალო იესო, სიყვარულო ჩემო, ქრისტე ძეო ღვთისაო. უფალო იესო, სიყვარულო ჩემო. ბავშვებია ცოდვა, ჩვენს უკან ჩვენი მომავალია, ჩვენი ბავშვებია. კაცებო, ღმერთმა გაგვაერთიანოს უფლის სახელით უანგაროთ. ღმერთო, მადლობა ჩვენი სახელით, ჩვენი სინდისით, ჩვენი ნამუსით, ჩვენი მეობით, რომ ალამაზებ შენ სასწაულ მშვენიერ გარემოს. ღმერთო, მადლობა. მადლობა მზეს სითბოსთვის, მადლობა მთვარეს იდუმალი შიშისთვის, მადლობა ქარს, გაიყოლე დარდი ჩვენი. მადლობა ცეცხლს, ფერისთვის და რომ იცის გარჩევა ნაკლოვანების და ადამიანებს აერთიანებს. წყალო, მადლობა ნამისთვის, ცვარისთვის, ხელპირის გრძნობისთვის. მადლობა დედა მიწა, რომ გამყარდი ცაში განთავსდი, ჩვენი გზები ხარ, ჩვენი საზრდო ხარ. მადლობა მიწავ თესლზე, მოცავალზე, ბარაქაზე, სიმწვანაზე. მადლობა მიწავ, მადლობა წყალო, მადლობა ცეცხლო, მადლობა ქარო, მადლობა მთვარეო, მადლობა მზეო, ნინო მადლობა, ღმერთო მადლობა. დიდება უფალს. ვთქვათ პირველი ფსალმუნი, კაცების სასოდინრად. ნეტარ არც კაცი. ლოცვა პირველი, რომელი არა მივიდა ზრახვასა უხრთოთასა და გზასა ცოდვილთას არა დადგა და საჯდომელსა უჯრელოთას არა დაჯდა. არამედ ჯულსა ღვთისას არც ნება იმისი და ჯულსა მისას რახავ იგი დღე და ღამე. და იყოს იგი ვითარცა ხე, დანერგული თანაწარსადინელსა წყალთასა, რომელმან გამოცეს ნაყოფი თვისი ჟამსა თვისა და ფურცელნი მისი არა დაასვივენ და ყოველივე რა ისაყოს წარემართოს მას. არა ესრე უღმრთონი, არა ესრე, არამედ ვითარცა მტვერი, რომელი აგავის ქარმან პირისაგან ქვეყანისა. ამისთვის არა აღდგნენ უღმრთონი სასჯელსა ამი არცა ცოდვინი ზრახვასა მართალთას ამი რამე თუ უწყის უფალმან გზაი მართალთაი და გზაი ცოდვილთაი წარწყმდეს. წარწყმინდე ღმერთო ჩვენი მიწაწყლიდან ყველაფერი უზნეობა, მაიმუნობა, ჩათლახობა. ხალხო თავისუფლები ჩვენ ვართ, როცა ვიცავთ მცნებებს. და გეტყვით ეხლა რა არის მცნებები? მე ვარ ღმერთი. უფალი შენი. აი ეს ცნებებია. დაგირჩენიათ პირებიდან ნაკოლკები და გველეშაპები რო გახატიათ თქვენ შობელძაღლებო. ამას გზალავს უფალი. მაშინ ხარ შენ თავისუფალი, როცა მცნებებს იცავ. რა ის ქრისტიანები ვარ ჩვენ? მე ვარ ღმერთი შენი და რა იყვენ შენ და ღმერთი უცხონი ჩემსა გარეშე. ამას არ გვასწავლის ქრისტიანობა? მეორე არ აქმნე თავისა შენი კერპი, არცა ყოველივე მსგავსი, რაოდენი არ ცათა შინაზე და რაოდენი არც ქვეყანასა ზედა ქვე და რაოდენი არც წყალთა შინა ქვეყანის არა თაყვანისცე მათ, არც ამსახურებდე მათ. არა მოიღო სახელი ღმრთისა, უფლისა შენისა ამაოსა ზედა. მეოთხე მოიხსენე დღე იგი შაბათი და წმინდა ყავ 6 დღე ქმენ და დღე მეშვიდი არს უფლისა ღმრთისა შენისა. ვირებივით რო ხარ გაბმული დაისვენეთ ღმერთს ეცით პატივი არ შეიძლება ასე. მეხუთე პატივი ეცი მამასა შენსა და დედასა შენსა. რაითა კეთილი გეყო შენ და დღე გძელიყო ქვეყანასა ზედა. მეექვსე არა კაცკლა, არა იმრუშო, არა იპარო, არა ცილის წამო. მოყვასა შენსა ზედა წამებითა ცრუით და ბოზი არ უნდა იყო. და მეათე არა გული გითქმიდეს ცოლისათვის მოყვასისა შენისა, არცა გული გითქმიდეს სახლისა მოყვასისა შენისა, არცა ყანისა მისისა, არცა მონისა მისისა, არცა მხევლისა მისისა, არცა ხარისა მისისა, არცა კარაულისა მისისა, არცა ყოველივე რაისა ყოს მოყვასისა შენისა არა გული გითქმიდეს. და რას გავარ ჩვენ დღეს რომელ ცნებას ვიცავთ? გველეშაპები გვახატია, ტაძარს ხო არ ხატავთ ფანქრებით? ტაძარს ხო არ ეხებით? მერე ჩვენი სხეული ტაძარი არ არის? იცოდე ჯოჯოხეთში ყველაფერს აგათლიან. გალესილი ხანჯლებით, ხმლებით აგაჭრიან, აგატყავებენ. როგორც ტაძრებს გმობენ არამზადები და წიწმინდება მერე სუფთახელები. მასე აგატყავებენ ყველაფერს კანს. ვინ მოგცათ უფლება წერტილის გაკეთების უფლება არა გაქვთ თქვენ რას გავხართ? კაცებო თქვენ გეუბნებით თქვენს ირგვლივ ქალები რო დადიან მოგველეშაპებულები რას კადრულობთ? რომელი ხართ თქვენ ქრისტიანი? ჯოჯოხეთში რო ამზადებთ ამ ქალებს არ იცით? წესიერი ქრისტიანი გარდაცვალებულსაც აჭრის ტატოს თუ ნაკოლკა თუ ჯანდაბა რაც არის. მადლობა უფალო. ამისანა უვიცები რაფერ გავხდით, ასე რაფერ დაგვავიწყდა ამ 31 წელიწადში. ეშმაკმა ყველაფერი მიგვაბარა სატანას. მიბარებულები არ არიან? ბავშვები სადარდებელი გაგვიხდა. ჩემი შვილი არ აკეთებს ასეო, შენი შვილი რო არ აკეთებს, ვინ შვილებს არჩევს, იგი კაცია, იგი არა კაცი. ეგ არის თქვენ იცით, მაგრამ არ გინდათ რომ მოიცოდეთ. ვაი რა საცოდავებო. საცოდავებო. იცით და ვითომ არ იცით. ჩემი შვილია, შენი შვილი უარეს გაგიკეთებს სახლში. კიდე მოესწრები. სიკვდილს ინატრებ. სიკვდილს ინატრებ. და არ მოვა შენთან სიკვდილი, იმისანა უბედურებაში გადაგაგდებს ეშმაკი. ურჯულოები და ხლისტებით არის ატენილი ჩვენი ქუთაისი, ჩვენი საქართველო. ლოცვა მესამე. უფალო, რადგან მრავლდეს მაჭირვებელნი ჩვენნი და მრავალი აღდგეს ჩვენზე და მრავალ თქვან სულსა ჩვენსა. ამას არ ამბობენ? ჩვენზე მეტი არიან დღეს. კაცებო, სადახარ? იყურეთ სარკეებში, ხო და ერთი მეორე პატიჟეთ რესტორნებში. მაგას უზნეო და არაკაცების მაგას აკეთებენ, რომ ერთი მეორეს დაუძახონ მერე. ხოლო შენ ღმერთო მწე ჩვენ და ხარ, დიდება და ასამაღლებელ თავისა ჩვენისა. ხმითა ჩვენითა უფლისა მიმართ ღაღად და შეესმა ჩვენი მთით წმინდით მისით. დავწევ დავიძინე და განვიღზე რამე თუ უფალი მწე არს. ჩვენი. არა შეგვეშინოს ჩვენ ბევრეულისაგან ერისა, რომელთა იგი გარემო იცვეს, აღდე გუფალო, გვაცხოვნე ღმერთო ჩვენო, რამე თუ შენ დასცენ ყოველნი, რომელი გვემტერნეს ამაოდ, ტკბილი ცოდვილთანი შემუსრენ უფალო. ღმრთისა არს ცხოვრებაი დაერსა მისა ზედ არს კურთხევაი შენი. გვიკურთხე ღმერთო ქვეყანა საქართველო, აია, ივერია, ყველა უზნეობა, უნსგავსობა გადენე ჩვენი ქვეყნიდან. ყველაფერი ცოდვაა ჩვენი შვილები. ჩვენი შვილებია სადარდებელი. ჩვენი შვილებია ყველა. ლოცვა მეექვსე. ღმერთო, ნუ გულის წყრომითა შენითა გვამხელ, ნუცა რისხვითა შენითა გვსწავლი, გვიწყალე, რამე თუ უძლურნი ვართ, გამკურნე. ღმერთო, რამე თუ შეგვიწრწუნდა თვალნი ჩვენი და სული ჩვენი შეწრწუნდა ფრიად და შენ ღმერთო ვიდრემდის მოიქეც. ღმერთო იხსენე სული ჩვენი, გვაცხოვნე წყალობისა შენისა, რამე თუ არ არის ვინ სიკვდილსა შინა მოგიხსენო შენ ღმერთო. რამე თუ ჯოჯოხეთ შინა ვინ აღიაროს, დავშვერი სულთქუმითა, დავბანო მარადღამე ცხედარი, ცრემლითა ჩვენითა სარეცელი ჩვენი დაავალტოთ. განრისხდა გულის წყრომითა თვალი, განგვხვდი ყოველთა ზედა მტერთა ჩვენთა, განგვეშორენი ჩვენგან ყოველნი მოქმედი უჯილოებისანი, რამე თუ შეესმა უფალსა ხმაი ტირილისა ჩვენისაი, ისმინა უფალმან ვედრებისა ჩვენისაი, უფალმან ლოცვაი ჩვენი შეიწყნარა. მადლობა ღმერთო, გცხვენოდენ ჩათლახებოდ არ ამზადებო და შეწრწუნდით ყოველნი მტერნი ღვთისა. ამინ. ჯოჯოხეთში გქონოდეთ გზა, ცოცხლები ხართ ჯოჯოხეთში თქვენ. მართლ უკუნ იქცეთ არ ცხვენოდენ, ფრიად და მსთუად. ამინ. ყველაფერი უზნეობა უფალო დღესვე ალაგმე ჩვენი ქვეყნიდან. შენი მახვილით, შენი ტყვიით, შენი ყველაფერი იარაღი განდენე ბოროტება ჩვენი კაცების სულებიდან, რას დავემსგავსე. ქალები ხდებიან, კაცები რო აღარ არიან, თქვენ შობელ ძაღლებო. ქალები კაცობენ, თქვენ ძაღლის შვილებო, რას გავხართ? ქალები კაცობენ, ვერ უყურებ? ფუ თქვენი მეშვიდე და ჯერ მერვე ჯერ მოგყავთ ცოლები, თქვენ სამარცხვინოები ყველას დასაჭრელი გაქვთ, არ ამზადებო. ვინ მოგცათ მაგის უფლება? ვინ მოგცათ მაგის რომელი ქრისტიანები ხართ თქვენ? რომელი ქრისტიანები, ვინც გათხოვილ ქალს ცოლად მოიყვანს, ჯოჯოხეთში არის მისი გზა. ეგი ასია. ქრისტე ამბობს ამასაც, ჩვენი ცნებები გვასწავლის ამას. გაიგეთ ეგი თქვენ? ა ლოყა მომიშვირეო, რო გეუნებიან და მეორე რო მოგარტყამენ, მეორე ლოყას მიუშვირეო, მაგი დამნაშავეს ეხება. მართალს კი არა. როცა ხარ დამნაშავე, მეორე ლოყას უნდა მიუშვირო, ხო? ეხლა ეგენი სულ მალე ჩვენზე მეტი იქნებიან. ყველა გაპარსულები დადიან, აგერ უსხოტომელები, საყურეები სად არ უკეთიან. კი ხედავენ მერე ჩვენი შვილები ამას. თქვენ იყავით ენა ჩაგდებული კაცები. კაცები თქვენ თუმცა არც ერთი არ ახ. ანათემა თქვენ დედლობას, თქვენ არამზადობას და კაცობა რაც შეგჭათ იგი იქნება ამოგივიდეთ ყორყიდან. მანძუკიებო, შვილები რო არ გადარდეთ, საღამოს რა გინდათ რესტორნებში თქვენ სასწოდავებო, თქვენ რა გაქეიფეთ, ჩვენი შვილები აგერ რას გვანან. დახედე რას გვანან ჩვენი შვილები. რა გაქეიფებთ თქვენ ბოზის შვილებო, მართლა რა გაქეიფებთ თქვენ ძაღლის შვილებო. რა გაქეიფებთ? ახ ირსი ვართ ერთყობა მაგისი ყველაფრის. რა გაქეიფებთ ბიჭო? ჩვენი შვილები შიშვლები დადიან და თქვენ ვერ გაძეხით ღორობით, ღორები ხართ და იმიტომ. და კი მოგიწევთ ჯოჯოხეთი მაღორობისთვის, ღორებისთვის დაბადებიდანვე ეშმაკები არიან ღორებში. თქვენ ჭამეთ მაგენის წვადები, დეგენერატებო თქვენ. ქრისტემ არ შედენა ეშმაკები მაგენში? რა გაჭმევთ ღორები ქრისტიანს რა ვაიკადრება მაგისჭა? მეტის ღირსები ვარ. კიდე კარგად გვითმეს უფალი. ლოცვა მერვე. დაშტერებული ბავშვები დადიან ჩვენი. დადებილებულები დადიან, დადებილებულები, ცოდვები არიან. მადლობა ღმერთო ყველაფრისთვის. ლოცვა მერვე. უფალო, ღმერთო ჩვენო, ვითარ საკვირველ არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა. რამე თუ ამაღლ და დიდად შვენიერებაი შენი ზესკნელ სათა, ნამდვილად უფალო შენ სიმშვენიერებას საზღვარი ნამდვილად არ აქვს. ღმერთო და დიდება უფალო შენ სახელს. ყველაფრისთვის მადლობა. პირითა ყრმათა ჩვილთა მწოვართაითა დაამტკიცე ქებაი. მტერთა ჩვენთა. რაითამცა დაიხსნა მტერი იგი და შურის მგებელი, რამე თუ ვიხილეთ სანი ქნული თითა შენთანი, თოვარი და ვარსკვლავები, რომელ შენ დააფუძნე, რა იარს კაცი. რამე თუ მოიხსენე მისი, მოგვიხსენე უფალო, ანუ ძე კაცისაი, რამე თუ მოხედავ მას, მოგხედე ღმერთო, დააკლე იგი მცირედ რამე ანგელოსთა, დიდებით და პატივითა გვირგვინოსან ყავ იგი და დაადგინ იგი ზედა ქმნულსა ხელთა შენთასა, ყოველივე დამორშილ ქვეშე ფერხთა მისთა. მადლობა ღმერთო. ცხოვარი და ზროხაი ყოველივე მერმეცა და პირუტყნი, ველისანი, ფრინველნი ცისანი და თევზნი ზღვისანი, რაოდენი ვლენან ალაგებსა მას ზღვათასა. უფალო, უფალო ჩვენო, ვით არ საკვირველ არ სახელი შენი ყოველსა ქვეყანასა ზედა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. ქალებს რა ველაპარაკო? ქალებს რა უნდა ველაპარაკო? ქალები ჩვენი ცოდვების გამო არიან ასე დღეში, მაგრამ კაცებო, ნუ ემსგავსებით, არა კაცებს. არ შეიძლება ცოტა რო ვიყვეთ, ერთი 10 კაცი ავგზალავდი, ტატუები, რა ის ტატუებია, რო ვის გაუგონია მაგი ქრისტიანობაში ხალხო. საბჭოეთი, იმიტომ დაგვინგრუენ ამ ძაღლის შვილებმა და ვინ საბჭოეს ლანძღავს, იგი დაბადებიდანვე კუდიანია საწყალი. საერთოს ვინც და ოჯახს ვინც გაუდგება. ოჯახში კლავთ, უკვე და ჭამთ ერთმანეთს. ოჯახი დაგვაშორეს, იმიტომ ვიძახი მაგას მე. საერთო იყო ადრე ყველაფერი, როგორც ქონება, ასევე ოჯახები. ერთ ოჯახად ვიყავით ყველა. ერთი სინდისი, ერთი ნამუსი, ერთი ზნე. დაგვინგრუენ საბჭოეთი. საერთო მიისაკუთრენ ერთეულება. ოჯახში ერთი მეორეს ციხეში უშვებთ. ერთი მეორეს ვასამართებთ. ჩვენ ვართ ბიჭო კაცები, ეგეა კერძო საკუთრება. ეშმაკის არის ეგ ყველაფერი. ღმერთო გამოგვიჩინე წმინდანები, სუფთა სულის ხალხი, ვინც საერთო იცის რა არის. იყო თქვენზე სტალინი მოსული. არეორი მიგაყენათ კედლებთან. თვითონ ადამიანება ამბიონებიდან ტაძრების ჯვრებიდან გაგდებდნენ. დაგავიწყდათ, ღირსები იყავით და იმიტომ. იგივეს გაგიკეთებენ ეხლა სულ მალე. დიდხანს არ დას აივსო ლოგინი თქვენი ცოდვები. აივსო მილიონერი მეუფე არ შეიძლება ღმერთო. არ შეიძლება ეგ. კაცებო ღმერთმა ხელი მოგიმარტო. რა ვიცი. ქრისტე მაგი არ თქვა, არ მოაგროო და თქვენ მეუფე რო ამას გააკეთეთ, ბერი ხარს რა უნდა მოკითხო, მიხვდით რა შადიხართ? შეფეთქილი კუბოები გამოდიხართ თქვენ. ყველა შეფეთქილი კუბოები გამოდიხართ. წვერსი პარცავთ. ქალებს რო გაეპრანჭოთ, თქვენ ბოზებო, თქვენ არც ერთი არ ხართ. თქვენ შეფეთქილი კუბოები ხართ ყველა. ვის გაუგონია მღვდელმა რო ეგ იკადროთ, მაგრამ ყველაფერი იკადრეთ. ჩემი მამაო მყავდა მოსე. საქართველოს უხუცესი ბერი იყო. პატრიარქის კურთხეული. მამაოს არც უნდა ვეძახოთ, იმიტომ რომ მამაო ერთი უფალი. და მოვიდა ჩვენთან ერთი ადამიანი. რატო ხსება ასე მამაო? ხუთი შვილი მყავსო და მონათლავთ ხოვეო. და 50-50 ლარი მომთხოვაო. მე უთხარი 30-ებს მოგცემო და კაი ჯანდაბას იყოს 30. ა როგორი ღდლები გვყავს დღეს? თქვენ თქვენი საქციელებით გამოუტანეთ თქვენ თავს საკუთარ დამნაშავე, თორე მადლობა უფალს, ჩვენ რა გვენაღლება. ჩვენ კი ვართ ღმერთთან და პირნათლები ვართ. ვიცით კი რა არის და კი რა არის და ვიცით არა რა არის და არა რა არის და თქვენ თავიდანვე ფუმფლოვჩიკები და არამზადები გაგხადნენ ბარეორი. გვდებათ რის უფლებას არ ქონდათ მაგენს. არ ქონდათ უფლება, რაც მთელი ცხოვრება რო მონანიებაში იყვე, მაინც არა გაქვს უფლება. იქადაგო. შენი მხელა ცოდვა გაქვს თუ ხარ მასეთი, მაგრამ დღეს იმისან არამზადები არიან შავებში შემოსილები, იმიტომ ვართ ამისანა დღეს. მადლობა უფალო ყველაფრისთვის. ყველაფრისთვის მადლობა. ვთქვათ ლოცვა მე-12. ბიჭები ნაკოლკებში ფეხებს იპარცავენ, წარბებს იპარცავენ. რა გაქეიფეთ, კაცებო, რა? ჩვენი შვილები არ არის ეგი? მე ჩემ ნათესავთან სუფრაზე არ დავჯექი, თქვენ დედლებო, თქვენ საყვირე რო დავინახე ყურზე. არ ვიცოდი. არ შეიძლება. პატარაზე დათმო, ბოლომდე ჩაგიძირავს. სატანა, ბოლომდე და კი ვართ, იმიტომ ჩვენი სათავე ეშმაკით მოვიდა, ეშმაკით, თორე წესიერი კაცი საერთო შებილწავდა. წმინდანები იყვნენ ადრე, წმინდანები იყვნენ, ვინც საერთოს ინახავდა. ერთი ვარ ჩვენ ქრისტეში, ერთი ოჯახი ვართ, ცალ-ცალკე კი არ უნდა ვიყვეთ. წაიკითხე, დეგენერატებო, გადაშალეთ, ფურცელი, ბავშვებს რო დაათრევთ, მასწავლებლებთან, ორ როსტებზე უარესები ხართ, ბიჭო. წაიკითხეთ, ერთი ახალი აღთქმა, დეგენერატებო, შვილებს რო ასწავლით. ცოდვას ასწავლიან თქვენ შვილებს, ყველაფერს. თქვენ წაიკითხეთ, ახალი აღთქმა და მიხვდებით რა წერია იქ. მადლობა ღმერთო. არ გებრალებათ შვილები, რას გვანან ჩვენი შვილები. ყველა უცხო ტომელი შემოსეულია ჩვენ ქვეყანაში. ლოცვა მე-12. ვიდრე მდის ღმერთო დაგვივიწყებ სრულიად, ვიდრე მდის გარე მიიქცევ პირსა შენსა ჩვენგან, ვიდრე ვისთვის დავიხსნეთ რახვანი სულსა ჩვენსა და სალმობანი გულსა ჩვენსა დღე და ღამე, ვიდრე მდის ამაღლდებოდეს მტერი ჩვენი ჩვენზე და მოიხილე შეგესიმე ჩვენი უფალო ღმერთო ჩვენო, განანათლენ თვალნი ჩვენი, ნუ უკუე დავიძინო სიკვდით, ნუსა და თქვას მტერმა ჩვენმა მრე ვეყავ მას, მაჭირვებელნი ჩვენი იხარებდნენ შე თუ ვიძრა, ამინ უფალო. ხოლო ჩვენ წყალობასა შენსა ვესავთ, იხარებდეს გული ჩვენი მასხოვარებითა შენითა, უგალობდეთ უფალსა, კეთილის ყოფილსა ჩვენსა და ვაქებდეთ სახელსა ღმრთისა მაღლისასა. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა, აწ და მარადის და მრავალ ჟამე. პატარა ბავშვია, მოდი აქ ბიჭები აქ. ნაკოლკები აქვს მთელ სხეულზე, ტანზე. ჯოჯოხეთში ვამზადებთ ჩვენ შვილებს, მაგენმა არ იციან. მაგენმა არ იციან, ხალხო. არ იციან. ეს იმას ნიშნავს, რომ ტაძარი. ტაძარზე მიხვიდე და ლუსნით რაღაცა დაახატო. აი შესაცოდაო, კაცები ვითაფოლებენ. კი დამალა, შენ დაირცხვინა. ამ მშობელ ძაღლმა კაცები ვითაფუილებენ, სულ სიგარა. სად არიან კაცები? ქალები გახდნენ კაცები და ჯერ სადახართ, თქვენ რა მოგივიდეთ ნახევთ, ნახავთ აგერ მაგდუმილისთვის. მადლობა უფალო. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. ლოცვა მე-14. ჩვენი სხეული არის ტაძარი. წერტილის გაკეთება არ შეიძლება, ასე გავიზარდეთ ჩვენ. ვიცოდით ცნებები რა, წერტილის გაკეთება არ შეიძლება ხალხო. რას გვანან ჩვენი ქალები, ჩვენი ბავშვები რას გვანან, ქალებს ვიღაცი. ჯოჯოხეთში ვამზადებთ ამით. არ შეიძლება როგორც ტაძრის გაჩხაპნა არ შეიძლება და რამეს დახატვა, ჩვენ ტაძარი ვართ. უფალი ჩვენშია. თუ გავიღვიძებთ და მივხვდებით რაშია საქმე. მადლობა ღმერთო ყველაფრისთვის. ლოცვა მე-14. უფალო, ვინ დაეშენოს კარავსა შენს, ანუ ვინ დაემკვიდროს მთასა წმინდასა შენსა, რომელი ვიდოდეს უბიწოდ და იქმოდეს სიმართლესა და იტყოდეს ჭეშმარიტსა გულსა შინა თვისა. აი ვინ დაიკვიდრებს ცათას ასუფევებს. მიხვდით კაცებო რაშია საქმე. რომელმან არა ზაკვაი ენითა თვისითა და არცა უყო მოყვასა თვისა ბოროტი და ყვედრებაი მახლობელთა მისა ზედ არა მოიღო. და დღეს პირველი გავგვივართ ხალხი ადამიანის დასამცირებლად. შეურაცხ არც მის წინაშე უკეთური, ხოლო მოშიშთა უფლისათა ადიდებს, რომელი ეფუსოს მოყვასა თვისა და არა ეცრუოს, ვერცხლი მისი არა მისა აღნადგინებად და ქრთამი უბრალოსა ზედ არა მოიღო, რომელმან ყოს ესე, იგი არა იზრას მარად ჟამს. გაგვამტკიცე უფალო, შენ ცნებებში, შენ სიდიადეში, შენ სიყვარულში, შვილები გადაგვარჩენია, არაფერს არ ვჩივარ მეს. თვითონ შვილები მყავს და იმიტომ ღმერთო და გვაპატიეთ ჩვენ რომ მიგატოვეთ. საერთო მივატოვეთ, ოჯახი მივატოვეთ. ოჯახში ერთმანეთს ვწირავთ ეხლა. ისეთი რაღაცა არის კერძო საკუთრება. ვაი თქვენ პატრონ, თქვენ თუ გონიათ რომ კერძო საკუთრებით თავს გაიტან, ჯოჯოხეთი გველის ყველას. ქრისტემ თქვა საერთო. ქრისტემ საერთო ერთი ვართ ყველა ქრისტეში. ერთი ვართ ყველა ქრისტეში, გაიგეთ. დიდი და პატარა არ არსებობს ქრისტეში. ყველას თავისი ადგილი უკავია უფალთან. დღეს ვისაც მეტი ფული აქვს ჩვენი შტერი ბავშვები, ის გონია მართალი. და დღეს ფული აქვს ეშმაკს. მადლობა ღმერთს. დადიან ჩვენი ბავშვები უკვე ღმერთმოპარულები, ცოდვები არიან, გამოშტერებული თვალებები. რატომ უნდა აჩენდნენ ახლა უცოტომელები ნაკოლკებს? ჩვენთვის მაგის ცუდი მაგალითია. არც უნდა უშვებდეს ქრისტიანები თუ ვართ. ჩვენ ქვეყანაში მასეთებს არ უნდა უშვებდეთ ხალხო. ცნებები ამისი პირდაპირ. არ მიიღოთ უზნეობა, თვალშორის კი არა, არც დაელაპარაკოთ მაგენსო. და ჩვენთან როგორი ხალხი შემოდის და ხმას არ ვიღოთ. ეგ ქრისტიანობა არ არის. არავინ არ მოგვატყვილოს. არავინ არ მოგვატყვილოს, თუმცა გააიგივენ საქრისტიანო ყველა რელიგიასთან. რამხელა ცოდვაში ვართ ღმერთო, არ ვიცი რომელი წელი იყო მაგი. რომ მიიღენ ყველაფერი. მადლობა ღმერთო. ლოცვა მეფისა 16. ისმინე ღმერთო სიმართლისა ჩვენისაი, მოხედენ ვედრებასა ჩვენსა. ყურად იღე ლოცვისა ჩვენისა, არა ბაგეთაგან ზაკვალთა, პირით შენით განმართლებაი გამოვედინ და თვალთა ჩვენთა იხილე სიწრფოებაი, გამოსცადე გული, განიხილე ღამე, გამოგვაპკურვე, დარიპოვო ჩვენთანა სიცრუე ღმერთო. რაით არა იტყოდეს პირი ჩვენი საქმესა კაცთასა, სიტყვათათვის ბაგეთა შენთაისა, დავიცვენ გზანი ფიცხელი, დაამტკიცენ ფეხნი ჩვენი ალაქთა შენთა, რაითა არა შეგვიპყუმენ სულანი ჩვენი. ღაღად ვყავ რამე თუ ისმინე ღმერთო, მოყავ ჩვენ და ყური შენი და ისმინე სიტყვათა ჩვენთაი. საკვირველ ყავ წყალობაი შენი, რომელი იხსნი მოსავთა შენთა ღვთომთაგან, მარჯვენისა შენისათა, დაგვიცე უფალო, ვითარცა გუგაი თვალისაი და საფარველსა ფთეთა შენთასა დაგვიფარე. პირისაგან უხთო თაისა, რომელი გვაჭირვებდეს, მტერთა ჩვენთა სული ჩვენი მოიცვეს და ძმელი თვისი შეიყენეს. პირი მათი იტყოდა ამ პარტავნებასა, განგვაგდეს და ესე რა მოგვისვეს, თვალნი მათი უყნეს დადრეკილ ქვეყანად, შეგვრაცხეს, ვითასა ლომი გამზადებული ნადირსა და ვითასა ლეკვი ლომისაი იყოფებიან რაი ფარულთა, აღდექ უფალო, უსწრვე მათ. ამინ ღმერთო. უსწრვე მათ ღმერთო. და დააბკოლენ იგინი და იხსენ სული ჩვენი უხთოთაგან, מחვილითა შენთან. მტერთაგან ხელისა შენისა ღმერთო, მცირეთაგან ქვეყანით მიმოდაყვნენ იგინი. ამინ ცხოვრებასა მასა და საიდუმლოთა შენთაგან. რამე თუ აღივსო მუცელი მათი, განძღეს შვილებითა და დაუტევეს ნეშტი ყრმათა მათა. ხოლო ჩვენ სიმართლითა ვეჩვენოთ ღმერთო პირსა შენსა, განძღეთ გამოჩინებისა დიდებისა შენისა, დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულს, აწდა მარადისა მრავალჟამე. ხალხო, საფეთქელის აპარს აქ ყველაზე დიდი სიბზნე არის. ციხეში იცოდნენ ასე. ასე აკპარცავენ საფეთქელს და მერე იძულებული ხარ რომ გაიპარსო, იმიტომ რომ მთლიანად შეურაცხყოფილი ხარ. გაიგე? საფეთქელის გაპარსვა არ შეიძლება და რამდენი წელია შემოვიდა ახალი მოდა სატანების. საფეთქელს პარსავენ ადამიანებს და თმები კი აქვს ზებიდან. არ შეიძლება ამის კეთება, არა. ჩვენი წმინდა წიგნები გვასწავლიან ამას. ჩვენი ქართველების არის ყველა სწავლება. და ქართველი რა არის? ყველა ღმერთის შვილები ვარ. სულ არ იყო ადრე არც ქართველი, არც რუსი, არც იგი, არც ეგი. ერთი ვიყავით ყველა, ერთი. და ერთი მამის შვილები ვარ. ღმრთისა ვართ, თუ შევიშნობთ ამას. მილიონრები ყავს პარლამენტში, მაგია ქრისტიანობა, ისე გაგვიმართვენ ჩვენ ღმერთო. თქვენ რამდენი ქრისტიანები არ იყვეთ? კალვინისტები ხართ, კი ბატონო. წვალებლები ხართ, კი ბატონო. ვთქვათ ლოცვა 22. ამდენი მოწამლული საჭმელების ნაჭამი დაავადყოფებული შვილები, ბავშვები გადატენილია სავანტყოფოები, ეს სატანები შვილებს გვიკლავენ მუცელში. რა საქმე გაქვთ მაგენთან, ხალხო? შვილებს არ გვიკლავენ, აბორტებს არ აკეთებენ. რა საქმე ადრე საბჭოეთი რო იყო, თუ არ იყო იზოლებით რაღაცა, ისე არავინ არ აკეთებდა. შხამებს გვასმებენ, რომ შვილი არ გაგვიჩნდეს. მაგენთან რა საქმე გაქვთ თქვენ? ჩვენზე მილიარდებს შოულობენ, გაშინებენ, გატყვილებენ. მიხვალ თუ არა კიბოს ადრე არ ამხელდნენ. ეხლა გეუნებიან რომ მოკლან სიტყვით. ქრისტემ არ თქვა, სიტყვა აგაშენებს, სიტყვა დაგაქცევს. სიტყვით კლავენ. საჭმელი მოწამლულია. ეგვიპტელებმა ისწავლენ, რა უნდა ამ გატურტყლულ ჩემ ქვეყანაში. ჩვენზე მეტი არიან, ეგენი. ჩვენზე მეტი არ უნდა იყვნენ, თორე იყვნენ 1 და 2. რა თქვინდა საღორიაზე, რო გაგვიხსენ. განა კაი სასწავლიან, ცოდვა სასწავლიან იქაც. მოვიდეს ამ მითხრას, ვინც უნდა ექიმა და ვანახე მაგას მე რა სასწავლიან მაგენ. აბორტებს სასწავლიან. ვირუსებს სასწავლიან, ნიმხვებს აკრავენ სახეზე. აგერ მოდიან ხანდახან ვიცი რა სასწავლიან. არაფერ კაის არ ასწავლიან. ისე დადებილებულები არიან, ეგენ უღმერთოდ დადიან, საყურეები შეიძლება ჩვენთან. რა უნდა ისწავლონ ამგენ, რა უნდა ისწავლონ ამგენ? არაფერი. არაფერი, იმიტომ რომ ქრისტე არ აყავთ ამგენს. მადლობა ღმერთო. გამოვდიან აქანე ძალად მიუტევე. ვის მიუტოვე? მე უნდა მიუტოვე, ვინც აღიარებ დანაშაულს. ტყუილა რაფერ უნდა მიუტოვე? დებილები ხართ ხალხო? ასე რამ დაგადებილა თქვენ შობელ ძაღლებო? მიტევებით უნდა მიუტევო იმას, ვინც მიხვდა თავის დანაშაულს და ქედი მოიხარა. ისე მიტევება, ვის გაუგონია, ასე რაფერ დადებილდით. ასე რაფერ დადებილდით, რომელმა ქრისტემ გითხრათ, მიუტევეთო. ქრისტემ თქვა მიუტევე დამნაშავეს. თუ აღიარებს დანაშაულს, მასე არ იყო მარიამს, მასე არ აპატიენ. ქვებით რო დაგადგებიან, მოდი და ნუ მიხვდები შენ დანაშაულს. ისე მიტევება არ შეიძლება. ლოყაში რო გაგარტყამენ, მეორე ლოყაც უნდა მიუშვერ, იმიტომ რომ ტყუილა არ გირტყამენ ლოყაში. ესე იგი მიქარე შენ და იმიტომ გირტყამენ ლოყაში. აბა ისე ვის გაუგონია ლოყაში ხელის და არ მოგატეხავენ ხელს. როცა დამნაშავე ხარ, მაშინ ხვდება სილა. მაშინ თუ კაცი ხარ, მეორე ლოყას უნდა მიუშვერ, თუ კაცი ხარ. ეგია ლოყის მიშვერ, თუ იგი კი არა. დედლებო, მალე გადაგკუზავენ და მოითხოვს საპონი გვათხოვე კიდევ. ისე ხართ უკვე დაცემულები. ხო, მალე საბონს მოითხოვთ. არ გვეტკინესო, აი თქვენ კაცობას რა უთხარი მე. საბონი შეიძინეთ. მოგდით მადრო თქვენთვის. ლაჩრებო. ლოცვა 22. თუ არა, თუ რა ვქენი, კი დიახ. 22-ს თქვი მე მგონი. არა. ლოცვა 22. უფალი არც მწყემსი ჩვენი. დიახ ღმერთო. და ჩვენ არაი გვაკლდეს. ადგილსა მწვანმილსა დაგვამკვიდრე ღმერთო, წყალთა ზედა განსასვენებელთასა გამოგზარდე, მოაქციე სული ჩვენი და გვიძღოდე გზათა სიმართლისათა სახელისა შენისა. ვიდოდი დღათუ შორის აცრილთა სიკვდილისათა, არა შეგვეშინო ჩვენ ბოროტისაკან, რამე თუ შენ ღმერთო ჩვენთანა ხარ. კვერთხმან შენმან და არგანმან შენმან ამას ნუგეშინის გცეს. გამზადე წინაშე ჩვენსა ტაბლაი, წინაშე მაჭირვებელთა ჩვენთან. განაპოხე ზეთითა თავი ჩვენი და სასუმელმან შენმან დაგვათრო ვითარცა ურწყულმან. წყალობაი შენი ღმერთო, თანამავალ ჩვენთან. ყოველთა დღეთა ცხოვრებისა ჩვენისა დამკვიდრება ჩვენ და სახლსა ღმრთისასა განგრძობასა დღეთასა. მადლობა ღმერთო, გვიკურთხე ჩვენი ქალაქი, ჩვენი აია, ჩვენი ქუთაისი და მერე ჩვენ დანარჩენებს მივხედავთ. ჯერ ჩვენ გვაკურთხე. ჩვენ ვიყავით სულ გადამრჩენები, მამა ჩვენა ვართ, მამა. მამა ვართ ჩვენ. მამა ქალაქი. თბილისი არის დღეს ეშმაკის კლანჭებში. სამწუხაროდ, ვთქვათ, ლოცვა 24. მამაო ჩვენო მაინც იძახეთ ყოველდღე. შენ და მიღმერთო აღვიღე სული ჩემი. ღმერთო, შენ გესავ. ნუ მცხვენებინ მარად ჟამს, ნუცა მეცინიან ტერნი. და რამე თუ ყოველნი რომელთა დაგითმონ შენ, არა ცხვენეს, ცხვენოდენ რომელნი უჟულოებენ ცუდად. გზანი შენი ღმერთო გვაუწყე და ალაგნი შენი გვასწავე. გვიძეღუ ჭეშმარიტებითა შენითა და გვასწავე, რამე თუ შენ ხარ ღმერთი, მაცხოვარი ჩვენი და შენ დაგითმეთ მარა დღე. მოიხსენე მოწყალებითა შენთაი ღმერთო და წყალობანი შენნი. რამე თუ საუკუნითგან არიან ცოდვათა სიჭაბუკისა და უმესრებისა ჩვენისა, ნუ მოიხსენებ. წყალობითა შენითა მოგვიხსენე სიტყუებისა შენისა ღმერთო, რამე თუ ტკბილ და წრფელ არს უფალი, ამისთვის ჯულიერ ყნეს ცოდვილნი გზასა, უძღუეს მშვიდთა სასჯელსა შინა, ასწავლნეს მშვიდთა გზანი მისნი. ყოველნი გზანი უფლისანი, წყალობა და ჭეშმარიტება მათთვის, რომელი გამოეძიებენ აღთქმათა მისთა და წამებითა მისთა. სახელისა შენისათვის ღმერთო და გვილხინე ცოდვისა ჩვენისა რამე თუ მრავალ არს. ვინ არს კაცი, რომელსა ეშინოს უფლისა, ჯულიერ ყოს იგი გზასა მას, რომელისას თნდა. სულ მან მისმან კეთილ და შინა განისვენოს და ნათესავმან მისან დავიმკვიდროთ ქვეყანაი, ძალარს უფალი მოშიშთა მისა და ჯული თვისი აუწყოს მათ. თვალნი ჩვენი მარადის უფლისა მიმართ, რამე თუ მან განარინეს მახისა ფეხნი ჩვენი. მოიხილე ჩვენზე და შეგვიწყალე, რამე თუ მხოლოდ შობილ და გლახა გვარ. ჭირნი გულისა ჩვენისანი განმრავლდეს, ურვათა ჩვენთაგან გამოგვიყვანე. იხილე სიმდაბლე ჩვენი და შრომაი ჩვენი და მოგვიტევენ ყოველნი ცოდვანი ჩვენი. იხილე მტერნი ჩვენი, რამე თუ განმრავლდეს და სიძულილით ამაოდ მოგვიძულეს. იცევ სული ჩვენი და გვიხსენ და ნუ გვცხვენებინ, რამე თუ გესავთ შენ. უმანკონი და წრფელნი შემოგვეყნეს, რამე თუ დაგითმეთ შენ ღმერთო. იხსენ ღმერთო აია ყოველთაგან ჭირთა მისთა. ამინ. ლოცვა 25. გვისაჯე ღმერთო, რამე თუ უმანკოებითა ჩვენითა ვიდოდეთ და უფალსა ვესევთ, რაით არა მოუძლურდეთ. გვისაჯე ღმერთო, გამოგცადე უფალო და გამგვსადე, გამოაბკურენ თირკმელი ჩვენი და გული ჩვენი. რამე თუ წყალობაი შენი წინაშე თვალთა ჩვენთა არს და სათნო ვეღავ ჭეშმარიტებასა შენსა. არა დავჯეთ კრებულსა თანა ამაოებასა და უჯილოთა თანა არა შევიდე. მოვიძულე კრებული უკეთურთაი და უხთოთა თანა არა დავჯდე. დავიბანე უბრალოებით ხელნი ჩვენი და გარემოვადგე საკურთხეველსა შენსა ღმერთო. სმენად ჩვენ და ხმა იქებისა შენისაი მითხრობად ყოველი საკვირველებაი შენი. ღმერთო, შევიყვარე შვენიერებაი სახლისა შენისა და ადგილი საყოფელი დიდებისა შენისაი ნუ წარსწყმნეთ უღრმთოთა თანა სულსა ჩვენსა და კაცთა მოსისხლეთა თანა ცხოვრებასა ჩვენსა, რომელთა ხელნი უჯილოებით არიან, მარჯვენე მათი აღივსო ქრთამითა, ხოლო უმანკოებითა ჩვენითა ვიდოდე. გვიხსენ ღმერთო და გვიწყალე, ფეხნი ჩვენი დაადგა სიწრფოები, ეკლესიასა შინა გვაკურთხე ღმერთო შენ. ამინ. დიდება მამასა და ძესა და წმინდასა სულსა. ვინც სულს წერთ, მე თქვენთან საქმე არ აქვს, პირდაპირ გბლოკავთ. თქვენ ხართ უღირსი ღორიშვილები. თქვენ აღარაფერი არ გეშველებათ, მაგრამ მოვადრო და მერე მოგიხსენიებ. ყველას გბლოკავთ, მე თქვენთან სალაპარაკო არაფერი არ მაქვს. თქვენ დაბადებიდან ხართ ბოზები. იმიტომ რომ ვინც ღმერთის წინააღმდეგ მოდის, იგი დაბადებიდანვე ეშმაკია. გაგზრობიათ სული. მე თქვენთვის არ მცალია. იმ წუთასვე გაშავებთ, ამიტომ მოტოკეთ. თქვენი მოკუმშეთ ტრაკები და თუ გინდათ ისმინეთ. ჩუმად ოღონ. თქვენი ცოდვების წყილება არავის არ უნდა აქანი. თქვენ ხართ ასეთები და იმიტომ. მადლობა ღმერთო ყველაფერს. ამ უღმერთოებს რა უნდა ასე შიშვები რო დადიან. ამას ჩვენები ხო უყურებენ, რა ის ქრისტიანები ვარ, ქრისტიანები რო ვიყვეს ასე კი არ მოვიქცეოდეთ. ყველაფერ უზნეობას კი არ დავამკვიდრებთ ჩვენ ქვეყანაში, რა დღეს ხდება. რა ის ნომინალურათა ვარ ჩვენ, წვალებლები ვართ ოღონ, წვალებლები, ქრისტიანების არაფერი არ გვაცხიას ჩვენ და მოგვაქვს ბრიქება თავი. რომელი ომი მოიგეთ, თქვენ შობელ ძაღლებო. რომელი ომი მოიგეთ, ყოველ დღე რო ქეიფობთ და სადეგძელოებს ამბობთ. რომელი ომი მოიგეთ, რას გავხართ შეხედეთ. სამარცხვინო სარკის გარეშე ვეღარ უყურებთ. რომელი ომი მოიგეთ, ვერ ხედავთ რომ ეშმაკი გველი გაზიათ, ეღიპი გველია, მეტი კი არაფერი არა. ვერ უნდა მიხვდეთ ამას ვიზია? ვერა. ჩვენი კოკა-კოლა, ფანტა, ეგი ყველა კიბოა ამაში. ჩემ ბავშვობაში ლიმონადი რო იყიდებოდა, ეგი 2-3 დღეში ფუჭდებოდა. ეგი წელიწადი რო გახსნა არ ფუჭდება, ცოცხლად გვაბალზამირებენ. ცოცხლად გვაბალზამირებენ, გაიგეთ? ცოცხლად აბალზამირებენ, ჩვენ ბავშვებს და კაცშვილი არ არის მისამოღები. კაციშვილს არ აინტერესებს, ისე არიან გადედლებულები. არამზადების ხროვა დადის ირგვლივ. არამზადების, გადედლებულების. მადლობა ღმერთო ყველაფრისთვის. ლოცვა ქალი რო სახეში შემოგაბოლებ. რომელს რაზე უნდა ილაპარაკოთ, კაცებო? სადა ხართ, კაცებო? კაცებო. სარკე რო დაგჭირდება, კაც სამარცხვინოს დასანახავად მაგარი კაცი ხარ შენ რა. ხალხა ნუ უჯერებთ, ექიმებს გაწყველებენ, ექიმებს ავანტყოფობებს რო უგონებენ სახელებს. მაგ ყველაფერი ეშმაკი არის თქვენში. მუსელიც ეშმაკია. დიაბეტიც ეშმაკია, ყველაფერი იმკურნება, ოღონ მაგენის წამლებით კი არა, მაგენის წამლებით თელი ცხოვრება მონებად ხდიან და გწველიან. დედლები, ძუებივი, ძუძროხებივი, თუ რა ქვია, ძროხა არის, თუმცა ხო. ჩვენმა იმა რა, აი ღმერთო, რამდენი დამთხოვული გვაქვს ქვეყანაში. კიდე კარგად გვითვენ, უფალო. ლოცვა 32. იხარებდით მართალნი უფლისა მიერ ღმერთო, მადლობა. ღმერთო გვახარე უფალო. და წრფელთა შვენის ქებაი, წრფელთა შვენის ქებაი. აღუარებდით უფალსა ბობღნითა და ათძალითა. საფსალ მუნის აითა უგალობდეთ მას. აქებდით მას ქებითა ახლითა, კეთილად უგალობდეთ მას ღაღადებითა. რამე თუ წრფელ არ სიტყვაი უფლისაი და ყოველნი საქმენი მისნი სარწმუნოებით არიან. უყვარს წყალობაი და მჟავრი უფალსა და წყალობითა უფლისაი და სავსე არც ქვეყანაი. შენი წყალობით არის სავსე უფალო ქვეყანაი. სიტყვათა უფლისაითა ცანი დაემტკიცნეს და სულითა პირისა მისისაითა ყოველი ძალი მათი. შეჰკრებს იგი ვითარსა თხიერსა წყალთა ზღვასათა და დასხამ საუნჯეთა შინა უფსკრულთა. ეშინოდენ უფლისა ყოველსა ქვეყანასა და მისგან შეიძრნენ ყოველნი დამკვიდრებულნი სოფლისანი. რამე თუ მან თქვა და იქმნეს, თავად მან ამცნო და დაებადნეს. უფალმან განაქარვნის რახვანი წარმართანი და შეურაცხყოფნის გულის ტყვანი ერთანი და შეურაცხყოფნის რახვანი მთავართანი. ხოლო ზრახვაი უფლისაი მარადჟამ გიეს და გულის სიტყვანი გულისა მისისანი თესლითი თესლამდე. ნეტარ არს ნათესავი, რომლის არს ღმერთი უფალი მათი ერი, რომელ გამოირჩია დამკვიდრებულად თვისა. ზეცით მოხედნა უფალმან და იხილნა ყოველნი ძენი კაცთანი გამზადებული სამკვიდრებელი თვისით მოხედნა ყოველთა ზედა დამკვიდრებულთა ქვეყანისათა, რომელმან დაჰბადნა მხოლოდ გულნი მათი, რომელმან გულის ხმა ყვნის ყოველნი საქმენი მათი. არა ცხოვნდების მეფე მრავლითა ძალითა თვისითა და გმირი არა განერეს სიმრავლითა ძალითა მისი საითა ტყუინ ცხენი განრინებად და დიდითა ძალითა თვისითა არა განერეს. აჰა ესე რა თვალნი უფლისანი მოშიშთა მისთა ზედა და რომელი ესვენ წყალობასა მისა ხსნად სიკვდილისაგან სულთა მათა და გამოზრდათ მთათა სიყმილსა. ხოლო სულმა ჩვენმან დაუთმენ უფალსა რამე თუ მწე და მფარველ არს იგი ჩვენდა. რამე თუ მისა მიმართ იხარებდეს გული ჩვენი და სახელსა წმინდასა მისა ვესვიდით. იყავ უფალო წყალობაი შენი ჩვენზე და ვითაცა შენ გესავთ შენ. იყავ უფალო ჩვენი მფარველი. შენი წყალობა გადმოგვაფარე ჩვენ ღმერთო. მადლობა გამჩენო ღმერთო ყველაფრისთვის. ლოცვა 3-3. ბევრი დრო არა მაქვს სამწუხაროდ. დიახ, უნდა დავამთავრო უკვე მალე. თუმცა კიდევ ვიქნები. ყოველდღე უფლის წყალობით საღამოობით გამოვდივარ აქ. ნუ ვინც მოინდომებს, შეგვიძლია გაერთიანება. უფლის სახელით, ოღონ. უშიშრად, ღმერთთან თუ ხართ მოდით. ეშმაკთან თუ ხართ მოდით, გავდენით ეშმაკს, ნუ გეშინით. გვეშველება. ყველა გვჭირდება ჩვენ, ყველა. ლოცვა 3-3. ვაკურთხო უფალი ყოველსა ჟამსა მარადის ქებაი მისი პირსა ჩვენსა. დიდებულ ხარ ღმერთო. უფლისა მიერ იქო სული ჩვენი ესმოდის მშვითა და იხარებდნენ. განადიდეთ უფალი ჩვენთანა და აღვამაღლოთ სახელი მისთანა. გამოვიძიე ღმერთი და ისმინა ჩვენი და ყოველთა ჭირთა ჩვენთაგან გვიხსნა. მადლობა ღმერთო. პირველად არის სიტყვა. ამიტომ ვარ ჩვენ უფალთან. მოვედით. მისა და განათლდით და პირსა თქვენსა არ არც ხვენის. ამან გლახაკმან ხმაყო და უფალმან ისმინა მისი და ყოველთა ჭირთა მისთაგან იხსნა იგი და იბანაკებს ანგელოზი უფლისაი გარემოის მოშიშდა მისთა და იხსნეს იგინი. განიცადეთ და იხილეთ, რამე თუ ტკბილ არც უფალი, ნეტარ არც კაცი, რომელი ესავს მას. გეშინოდენ უფლისა ყოველთა წმინდათა მისთა. რამე თუ არ არც ნაკლუ ლევანებაი მოშიშდა მისთა. დიდარნი დაგლახაკნეს და შეემშია, ხოლო რომელნი ეძიებენ უფალსა არა ნაკლულევან იქმნენ ყოვლისაგან კეთილისა. მოვედით შვილნო, ისმინეთ, შიში უფლისაი ისწავლეთ, ვინ არს კაცს, რომელსა ხნებავს ცხოვრებაი და უყვარან ხილვა დღენი კეთილნი, დააცხრე ენაი შენი ბოროტისაგან და ბაგენი შენი ნუიტყვიან ზააკვასა, მოიქეს ბოროტისაგან და ქმენ კეთილი მოიძიე მშვიდობაი და მიიზდებდი მას. თვალნი უფლისანი მართალთა ზედა და ყურნი მისი ლოცვასა მათსა ზედა. პირი უფლისაი მოქმეთა ზედა ძვრისათა მოსპოლვად ქვეყანისა სახსენებელი მათი. ხმობდეთ მართალნი და უფალმან ისმენა მათი და ყოველთა ჭირთა მათგან იხსნა იგინი. მახლობელ არს უფალი შემოსვლილთა გულითა და მდაბალნი სულითა აცხოვნეს. მრავალ არიან ჭირნი მართალთანი და ყოვლისავე მისგან იხსნეს იგინი უფალმან. დაისვნეს უფალმან ყოველნი ძვალნი მათნი და ერთისა მათგანი არა შეიმუსროს. სიკვდილი ცოდვილთაი ბოროტ არს, ხოლო რომელთა ზულდეს მართალი უჯულუებენ. იხსენ ღმერთო სული ჩვენი და რა ცოდონ ყოველნი რომელნი ესვენ უფალსა. ამინ. დიდება მამასა და ძესა და წმინდა სასულსა. ხალხო, ბავშვო ტაძრიდან გამოაგდებ დედიანა. ქრისტემ რა თქვა, ბავშვები მოუშვით. რა გააკეთა თუ მართალი არ ვიცი. ვანისა იმისი მე უფერო არის. იმას იგი აღარ არის. იმან თავისი ანახა რომ ეშმაკი ყავს. ბავშვი როგორ შეიძლება ყვირილი? როდის თუ გინდა მე ლოცვებს კითხულობ, არავინ არა ვარ მე. ლოცვებს კითხულობ. კი ძაღლის ყეფა მიშლის ხელს. ძაღლი დენის ანგელოზებს ქვეყნიდან. იმიტომ არიან ძაღლები ჩვენზე მეტი რო არიან დღეს ქალაქში და ჩვენზე მეტი უფლებები როა. გაიგეთ ეგ თქვენ ძაღლის ყეფა ანგელოზებს დენის ქვეყნიდან. და ბავშვის ტირილი რო მეუფეს ხელშეუშლის, იგი მეუფე არ არის. იმაში სატანამ დაიყვირა. იგი ცოდვა იმას უნდა წაიუკითხო კვეთებული. რა ქვია იმას, რა ქვია დამავიდა ვანის იგი როა. იმას უნდა წაუკითხო კვეთებული, იმას ეშმაკი ყავს. ბავშვი როგორ შეიძლება გაუგდია ფეხზე მე თუ ბავშვიანით გდედა. შესაცოდაო ეშმაკი ყავს. მადლობა ღმერთო ყველაფრისთვის. კარგი, რა ვქნათ ეხლა ჩვენ? ღვთისმშობლის ლოცვები უნდა ვთქვა და დაგემშვიდობებით, იმიტომ რომ დედების იმედი უფრო მაქვს მე, რო იცოდეთ. დადებიდან მოვდივართ ყველა. და დედები თუ ამოაფხიზლებენ ჩვენ კაცებს. არა კაცებს, უფრო სწორად. კაცები რო იყვნენ ისედაც მოვლენ. არა კაცები უნდა გახდნენ, კაცები. უფალო, შენ ყველაფერი შეგიძლია. ზესთა ბრძოლისა ჩვენისათვის და მოღვაწისა უძლებელისა ვითაცა შენ მიერ ხსნილი განსაცელთაგან სამადლობელსა შევსწირა ღვთისმშობელო ქალწულო შენ და მომართ მონანი შენი, არამედ ვითაცა გაქვს ძლიერება უბრძოლველი ყოველთაგან ვნებათა განგვათავისუფლენ ჩვენ. რათა გიგალობდეს შენ კურთხევლო, გიხაროდეს ზალო, უზლო, ყოვლა დიდებულო და მარადის ქალწულო, დედაო ქრისტეს ღმრთისაო, მიართ ლოცვა ჩვენი ძესა შენსა და ღმერთსა ჩვენსა, რათა აცხოვნო სულნი ჩვენნი. ღვთისმშობელო ქალწულო, გიხაროდენ მიმადლებულო მარიამ, უფალი შენთანა, კურთხეულ ხარ შენ დედათა შორის და კურთხეულ ართ ნაყოფი მუცლისა შენითსა, რამე თუ მაცხოვარი გვიშევ სულთა ჩვენთა. ყოვლა დიდებულო დედაო, ღმრთისაო და წმინდათა ანგელოსთა უწმინდესო, დაუდუმებლად გადიდებთ გულითა და პირითა და ღვთისმშობლად აღიარებ შენ, რამე თუ ჭეშმარიტად გვიშევ ჩვენ ღმერთი ხორცითა და მეო ხარ მარადი სულთა ჩვენთა. ამინ. ეს ჩემი მოსესი, ჩემი ბერი მოსე, საქართველოს პირველი ბერი იყო. მისი კურთხევით ვაკეთებ, რასაც ვაკეთებ, რო იცოდეთ თქვენ. და ისე იგი ქუთაისლებმა პატრიარქმა უწოდა თვითონ პირველ წოდებული. არა თქვენ დამთხეულები ხართ, თქვენ ჭეშმარიტებაზე მეტად ეშმაკი გირჩევნია. ჩემი მოსე, მისი მოცემული ეს წიგნიც, ჯვარიც მისი მოცემულია ჩემს და მისი მადლითა ვარ კიდე და მისი კაცობა მეხმარება მე რომ ჩემ გვერდით იყო ამ ხელა აპიროვნება. მადლობა უფალო. კარგი, თქვათ ახლა მამაო ჩვენო და დაგემშვიდობე. ქართულად დაგემშვიდობე. თორე კიდე აქ ვიქნები მე. მამაო ჩვენო, რომელიც ახარ ცათა შინა, წმინდა იყოს სახელი შენი, მოვიდეს უფევა შენი, იყოს ნება შენი, ვითარცა ცათა შინა, პური ჩვენი არსობისა მოგვე ჩვენ დღეს და მოგვიტევე ჩვენ თანანადებნი ჩვენნი, ვითარცა ჩვენ მიუტევებ თანამდებთა მათ ჩვენთა, და ნუ შეგვიყვანებ ჩვენ განსაცდელსა, არამედ გვიხსენ ჩვენ ოროკისაგან. რამე თუ შენია სუფევა, ძალი და დიდება. ქვევი ჯოჯოხეთი, მაკდონალდსი. ხალხო, ამაში რო საჭმელ შეჭამ, ეს საჭმელი არ ფუჭდება. დაბალზამირებულია. თქვენს ბალზამირდებით. მერე იმ ქვეყნად რომ მივდივართ, სხეულებს მიწა აღარ ღებულობს. ჭკვიანად იყავით გეუბნები. ამ კუდიანებთან ნუ დადიხარ. ეს საჭმელები ყველაფერი მავნებელია. კარგი, ასეთი ამბებია. დაგემშვიდობებით, აბა. შეგვეწიოს უფალი მამაზე სულიწმინდა. დროებით მეგობრებო.